დღეს ესე იგი ცეცხლსასროლი არაღის ტარებასთან დაკავშირებით რაღაც ბლოგი მინდა ჩავწერო, ეხა უცებ მომაფიქრდა, იმიტომ რომ ესეთი Facebook ჯგუფია ცეცხლსასროლი იარაღის ლიცენზირებადი ტარების მომხრეთა საზოგადოება და თავიანთ შეხედულებას რეალურად ჯანსაღ და საღ აზრს ადამიანები აფიქსირებენ და ხალხი მოითხოვს, რომ ლეგალური იყოს, ანუ ცეცხლსასროლი იარაღის ტარება რა. და ზოგადად ის აზრი, რომ ხალხს რო იარაღი მისცე, უფრო მეტი მკვლელობები მოხდებოდა და ამოიხოცებოდა, ამოხოცავენ ერთმანეთს და რაღაცა, ანუ ეს ზოგისთვის ესეა, ზოგისთვის არ არის ესე, ესეც გახილვის საგანია. მაგრამ არის მომენტები, როდესაც ცეცხლსასროლი იარაღი საჭიროა თავდაცვისთვის, პირიქით უფრო ნაკლები დანაშაული შეიძლება მოხდეს და ანუ ყველა კონკრეტულ სიტუაციას კონკრეტული გახილვა ჭირდება რა, არ არის ეს მარტივი თემა. მაგრამ ქართველ კაცს რომ, ანუ საზოგადოებაზე ქართველებს რომ იარაღი ჩამოართვეს, ხო, ეს არის ნუ ძალიან არასწორი რა. ანუ მე ბრძოლო ხალხს რომ იარაღს ართმევ იდეოლოგიით და პროპაგანდით, ეს ყველაფერზე მეტყველებს იმაზე რომ პროპაგანდით, ანუ აი წარმოიდგინე როგორია ჯარი, თქვა ოფიციალურ ისტორიას რო შევხედოთ, თუ თქვა ჯარი დგას ერთ ხარეს, მეორე ხარესაც ჯარი დგას და ჯარი მოდის ერთმანეთს ეტაკება რა სიტყვაზე, უნდა დაერიონ იარაღებით, ხო, რავი, შუბი, ფარი, ხმალი რაღაც და აი შეკრიკებს ხო უგზავნიდნენ ერთმანეთს და აი შეკრიკებს რო უგზავნიდნენ ერთმანეთს, აი პროპაგანდის სახით, ვიცი რა, ეს ლამაზი არ არის რა, ეხლა რომ გამოგიგზავნონ და მოდით რა დაყარეთ იარაღებს, შეინახეთ რა დგინდათ და ოღონდ ჩვენ მოვართ და დაგხოცავთ რაღაცა, ეგეთ იმას გავს რა, ანუ ომში ხარ და გეუბნებიან რომ იარაღი იმას ქნიო რა, დაყარეო რა, ანუ არათუ დაყარეო, არამედ დაგაჯარებებ იარაღს თუ დაიწყებ ტარებას და რაღაცა. მოკლედ ზოგადად ეს ყველაფერი არის პირველ რიგში მთავრობებს, იმიტომ აწყობთ რომ იარაღი არ ეჭიროს ხალხს, რომ წარმოიდგინეთ ხა რამდენი ხალხი მიტინგზე იკრიბება იმ ყველას რომ იარაღი ჰქონდეს, ხო, ანუ ვერაფერ ვერ შეძლებს მთავრობა თავისი, ანუ თავის დაცვას და თავისი სპეცნაზით, ნუ თუნდაც რეზინის ტყვიებს მაშინ მაგდროს უკვე აღარც გამოიყენებს, იარაღს გამოიყენებს, მაგრამ ანუ რეალურად მთავრობა შეუძლია, წელწად ერთხელ შეუძლია ჩვეულებრივად გადააგდოს მთავრობა ხალხმა რა იარაღის დახმარებით, თუ გამოვლენ და პირდაპირ გეტყვიან და დანებდით რა, ანუ იმ პარლამენტის შენობასთან რომელმა კი აღარ დაეყუდებიან ერთი კვირა, იარაღი იციან რომ იარაღით გამოვლენ, თან ქართველი კაც თუ გადაიკეტა, პლუს იქ ვიღაცა არ მოეწონება, ფერადკანიანი იქნება, ასეთკანიანი იქნება, რასისტული იქნება მისი მიდგომა თუ მოძალადეობრივი თუ რაღაცა, ან ნახე როგორი იქნება ეს მიდგომა, მისი კავკასიური აზროვნება გადაწყვეტს ადგილზე იმ მომენტში და შეიძლება ვიღაცა მიახვრეტოს კიდევაც და მე თუ მკითხოთ ძალიან ბევრი არის ქუჩაში მისახვრეტი, ნამდვილად ძალიან ბევრია და არის ისეთი მომენტები, აი ეხა ძალიან ბევრ სიტუაციაზეა საუბარი რა, რომ აი ხალხი რავი ერთმანეთს ურტყავენ და ნახევარი ქუჩა დგას და ვიდეოებს უღებს, ხო, ვიღაცას ურტყავენ, ვიღაცაზე ძალადობენ, იქ ძაღლზე, ბავშვზე, იმაზე, ან ძაღლი ძალადობს ადამიანზე, ხო, მე მაგალითად მე პირდაპირ ვიტყვი იარაღი რომ მეტოს, რავი, ნახევარ ქალაქ ქუჩის ძაღლებს გავწყვეტდი, ანუ რომლებს იცი, ისინი რომლებს მე მესხმიან თავს, ეხლა იმ დღეს ლაივში ვლაპარაკობდი რა, მე რომ ათორე ხა ძაღლი თავისთვის წევ და შენ რაღაცას უშავებ, ეგ უკვე არის, ეგ არის ძალადობა, მაგრამ როდესაც ძაღლი მე თავს მესხმის რომ უნდა დამკმინოს, ისი ძალადობაა, ხო, და თავს ვერ ვიცავ, ხო, იმდღეს ხა ლაივში მაგას ვამბობდი, რომ ისე ავი 15 წელია ლაშქრობაზე დავდივარ და ცხოველი თავს არ დამსხმია, თქო რა, ცხოველი და ესე იგი შუა ქუჩაში სადაც ურბანიზაცია და ცივილიზაცია, ანუ ჩაულებ რა, რა მნიშვნელობა აქვს ჩემთვის ხა ჯიშის და მიხედვით იმ ხა კბილები რომ იკმას ძაღლი, ხო, ის ძაღლის კბილები იქნება თუ გელის კბილები იქნება, გელი არ იკმას კაცო ტყეში და ქუჩაში მიდიოდა და ძაღლი იკმას, ხო, ამოვიღებ და ვესვრი რა თქმა უნდა. სხვათა შორის ჩემ ბავშვობაში მე არ ვამბობ იმას რომ ნახეთ რა არის, აქ არის ანუ იდეოლოგია, ეგ თუნდაც ის სასჯელი რომ მიიღეს, ის ეგ არასამთავრობოებმა მიაღებინეს, ეგ კანონი რა, ეს ორი წელი ციხე ძაღლის მოკვლაზე და რაღაცა, ძაღლი მე წყავს კაცო და რა ვიცი ხა საქართველოში ადამიანს ძაღლები არ უყვარდეს და რაღაცა, ეგეთი ადამიანი მე არ მეგულება, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი ფორმატი, ხო, და როდესაც მე ჩემ შვილს თავს ესხმის, უნდა გამოაჭამოს ფეხები და რაღაცა,
უნდა მედოს მე ჯიბეში იარაღი ან ვიღაცა რომ თავს მეხუს ხმის მე თავში უნდა მედოსი ჯიბეში უნდა მეღოდოს იარაღი იმიტომ რომ რეალურად ხო რეალურად ხო ესე იგი რეალობა ის არის რომ ასეთ შემთხვევაში ხო პოლიცია არის აი როგორც ფილმებში ახონოს უმაღას ვახსებ აი პლედის და ადიელის მოხვევის როლში როდესაც აი საშენებათა და მძაფ სიუჟეტი ამ ფილმები რო არის ამერიკული ფილმები და მთავარი გმირი რო გადაარჩეს ამ ხალხს და ყველა ნახევარი პერსონაჟები დაიხოცებიან რაღაცა ბოლოს მოდის პოლიცია და შემოგახვევს პლედს ხო იმ შემთხვევაში დაჟე როდესაც მათ იარაღი აქვს და რაზე ვამბრო ანუ განსახილველი თემაა ესე მარტივად არ არის უნდა იყოს იქაც რაღაც რეგულაციები ქუჩაში მე ძაღლი არ უნდა მესხმოდეს თავს და ასე შემდეგ ვიღაცებს არ უნდა შეეძლოთ თავდასხმან თუ მე უნდა შემეძლოს თავის დაცვა კაცო მე პატრული როდის მოვა მე რა ვიცი კაცო მე რატომ უნდა შემეძლოს თავი დავიცვა ხო და პლუს მანდაც არის ძალიან ბევრი კანონებში რაღაცები ჩასასწორებელი თავს იცავ და იქით გიჭერენ შენ წარმოიდგინე რაღაცა რომ მოხდეს და თავი დაიცვა იქით გიჭერენ ეხა იყო ერთი ორი შემთხვევა ძლევს ერთი ორი კაცი რომ ეხა იქ გუდაურში რომ მოხდა და რაღაცა კიდევ გაი ეს ბიჭი გაამართლეს როგორ ტერმინოლოგიურად როგორ არის გაამართლეს თუ როგორ ქვია მაგრამ გადარჩა ციხეს ანუ ვიდეო ანუ წარმოიდგინეთ სათვალთვალო კამერა რო არ ყოფილიყო ხო ანუ ბიჭს დაესხნენ თავს იმენა ჩეხავდნენ კლავდნენ ამან ამოიღო ის ეს როლა და მაგით გადაირჩინა თავი და ანუ ესე იგი იქ რო კამერა არ ყოფილიყო რა გამოდის რომ ამას დაიჭერდნენ 100%-ით დაიჭერდნენ წარმოიდგინეთ რა ხო ანუ ეს რას ნიშნავს რომ ასეთ შემთხვევაში ასევე მიწებს რა ადამიანებს ეუბნებიან რომ ვერ ამტკიცებო რომ ეს მიწაო არის შენი წინაპრების ხალხი რომელიც რავი ხო რაც კი რამდენი თაობაც არს თავი ახსოვს იმ მიწაზე სოფელში და იქ ცხოვრობენ კაცო და ეუბნება თავრობა რომ შენ ვერ ამტკიცებო რომ ეს მიწა შენი წინაპრების არისო მე შენ არ გაგიფორმებო და ისა არ გაგიფორმებო და ამ სოფელში გამოყრა ხდება რეალურად აი ძულებს რომ სოფელიდან წავიდეს და ამ მიწას მე თავრობა ყიდის იმაზე უცხოელებზე ხო ანუ ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაშიც ხო? რა გამოდის? ანუ რა გამოდის რომ სისტა, უბრალოდ თავრობა და ეს დაკომპლექტებული ვიღაც დეპუტატები კი არა. ეს თავრობა არის იმ მთელი მსოფლიოს სისტემის ნაწილი და ანუ სისტემა არის ადამიანის წინააღმდეგ. ანუ ამაშია საქმე, როდესაც შენ ამ ანუ რაზე საუბარია, როდესაც შენ უკვე იცი რომ ეს სისტემა შენი მტერია, უკვე შენ სხვანაირად ხარ განწყობილი. აქ ვიღაცა რევოლუცია მოუწყო და ვიღაცები დახოცო, ამაზე კი არ არის საუბარი. შენ უკვე რომ ანუ შენ უკვე იცი რომ შენ ინტერიერ და ამასთან თანამშრომლობა არ გამოვა, გაიგე? და შენ როდესაც მოდის ის ვიღაცა დეპუტატი და მე რე ხო მომეცის რაღაცა. ანუ უნდა იცოდე რომ შენ ამას ეს შენ გაბოლებს. ანუ თანამშრომლობის ხელს კი არ გიწვდეს. პირველ რიგში გეუბნება რომ ხელი შემიწყო რომ ეს სისტემაში მოვიდე და მე როგორც სისტემის ახალმა წევრმა გავაგზავნო შენი ჩაგვრა. ანუ შენ უკვე აი ასე გაიგებ ამ მის ნარატივს რა და არა ისე რომ აი გამოდი და რაღაცა უბრალოდ ვილაპარაკო და ეს ვილაპარაკი არ არის. ეს გეუბნება მტერი რომ მე ხვდები შენი მტერი და უნდა გავაგზავნო შენი ჩაგვრა. ანუ ვიღაცა სახელი და გვარის დეპუტატი რო იყო ან ვიღაცა რო იყო ჩემს წინ ეხლა მე უნდა მოვიდე მე უნდა გავაგზავნო შენი ჩაგვრა. ამას ნიშნავს გაიგე და როდესაც იცი რომ ეს უკვე შენი სისტემა შენი მტერია, ადამიანის მტერია, შენი ადგილობრივი მაცხოვრებლის მტერია, იარაღს არ გაძლევს, მიწას არ გაძლევს, წყალს არ გაძლევს, სუნთქვაზე უკვე და წყალზე გადასახადს გიწესებს ხო და როდესაც ბოლოს და ბოლოს ხომ უნდა მიხვდე რომ შენი მტერია არა კაცო, გებურძვის არა, ანუ სიცოცხლეს არ გაძლევს ხო? ანუ ადამიანი რომელსაც დაბადებულია ბუნებაში ჰარმონიისთვის, ბუნებასთან შეხების უფლებას არ გაძლევს ვიღაც, აი ვინ ხარ შენ, აი ვინ ვიღაცა, ხო? მაგრამ ვინ ხარ და ეს არის ის, რომ შენ მოყავს ეს ხალხი თავრობაში, შენ მოყავს ეს, ანუ შენ უწყობ ხელს და ანუ იმის იყოს ხელს მოაწერენ, ანუ იმას არჩევ ნახე, იმას ხმას ვიცემენ და მეორე დღიდან აღარ მოწოს ბიჭო ეს თავრობა და რო კითხო არავის ხმა არ მიუცენ რა, რანაება, აბა მიმისა ხმა. მე აქ არ არის საუბარი რომელიმე პარტიაზე, ზოგადად მასშტაბებზე საუბარი რა. ანუ თუნდაც შენ იმ კონკრეტულ მართლმადიდებელ პარტიასაც რო არ მისე ხმა ხო და როდესაც არჩევნებში წახვე არჩევნებში წახვედი მიეცი ერთ ხმას მნიშვნელობა არ აქვს ამ მონაწილეობით შენ აძლევ სისტემას მხარს უჭერ და მე ეს სისტემა 4 წელს განმავლობაში რასაც უნდა იმას აკეთებს გაიგე ამიტომ არის რომ არაწყობს იმას შენ იარაღი რო გეჭიროს ხელში იმიტომ რომ შენ რო იარაღი გეჭიროს ხელში ხო და აი ხა რაღაცა ჩავწერ კიდე მე ვიდეო სხვადასხვა ტიპის აქტივობები და გარკვეულების პროპაგანდები რომ მიდის ხო? რა მოხდება? ეგრევე ალყას გაუკეთებენ და ეგრევე დაადუღებენ ადგილზე იარაღით ხო? ამ რაღაცა და ტიპის პროპაგანდებს ხო? იმე ქართველი კაცი ესე ადგება და ესე გააკეთებს. იმიტომ რომ მას ვაფშე არ ჭირდება, ანუ არ ჭირდება მას ზემდგომი ორგანოების
სტუ დახმარება ინტელექტუალური კუთხით, იმიტომ რომ გენეტიკურ დონეზე იცის რომ ტერი უნდა გაანადგუროს რა, იმიტომ რომ ტერი არის შემოჭრილი სიტყვაზე ასეთი სახით, იმ აზთე ნახევარი აზია რო ჩამოცხორდა იმ სახით და ამას შენი თავრობა უწა, ანუ უკვე იცი, ანუ ნახე გენეტიკურ დონეზე იცის ეს ქართველმა კაცმა ვინ არის მისი მტერი რა, ანუ მე ვამბობ ძალიან საღმოაზროვნე რომელიც არ და ხიზელი კაიფში რო არ არის და იმაში რო არ არის რა, აი ნორმალურად მოაზროვნე მოქალაქე როა რო თავის ქვეყნის ხო, აქ არის საუბარი ამაზე. მან იცის ის თვითონ ძალიან კარგად დაღიქვამს ვინ არის მტერი და ვის როგორ მოექცეს, გაიგე? და ამისი ძალიან კარგი და დათელი დადასტურება არის ვაჟა-ფშაველას სტუმართ მასპინძელი, ხო? აი აუცილებლად ერთ ძალიან დიდ ვიდეოს გადავიღებ ამ პოემასთან დაკავშირებით, ნუ ერთი ან ორი ვიდეო რა. რას ნიშნავს ასევე სტუმართ მასპინძლობის იდეა, როგორ არეულია ჩვენში და ასე შემდგომ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქართული სული მდგომარეობს აი სტუმარ მასპინძელში, რომ აი ეს ქართლის დედა გიდები რასაც უყვება, რომ ქართლის დედის ეს პოზიცია, რომ თუ ხარ სტუმარი ან თასით ხელში და ღვინით ხელში გეგებები, თუ არა და ხმლით ხმალს ავიღებ. და მე მქონია მომენტი სიტყვაზე, რომ რუსები ყოფილან ტურისტულად წამოსულები და იმაზე ექსკურსიას ვატარებდით რაღაცას და ის ნახეთ რა პროცესი ყოველთვის არ არის ერთნაირი რა. ეს ტურისტები, ანუ სტუმრის სახით რომლებიც იყვნენ წამოსულები, შუა ექსკურსიის დროს გამხდარან მტრები. ანუ ტრის პოზიციაში გადასულან, აი ლაპარაკის დონეზე ვამბობ, რა ის უკვე ისეთ რაღაცას აკეთებს, ეს უკვე მტერია და ნუ ლაპარაკის დონეზე რაღაცები ჩავაჩუხანე, რასაც ქვია, იმიტომ რომ მივსვი თავის ადგილზე, ხო? და ეხა იქ არ იყოს როლების და იმების ადგილი, რომ მქონოდა ირა მაღაზი არ არის, არ იყოს საჭირო, მაგრამ აი ეს ხო, აი ეს მთავარი, ეს ინდიკატორი ამას ცდილობენ, რომ გაუთიშონ ქართველებს, აი გაუთიშონ ტვინში რა, რომ მერე იდეოლოგიით გმართო რაღაცას, იტყვი ო რუსეთუმე ხარ, მოგარტყავ და უნდა შემეშინდეს რომ რუსეთუმე ვარ, რაღაცას გეტყვი მოძალადე ხარ, ანუ ესე იგი მე მოვდივარ შენ რა, ესე შენ შურს ესე უპირებ, ამას გიპირებ, იმას შენ გიპირებ, წყალზე გადასახაც გაძლევ, ჰაერზე სუნთქვაზე მიწასარგზე, ანუ შენ არა ხარ მოძალადე და მე რო რაღაცას გადაწყვეტილებას მივიღებ, რომ თავს ვიცავ, ან მე ვარ მოძალადე, ან ხვდებით იდეოლოგიებით ჩაგრავენ ადამიანებს და ხალხმა უნდა გამოიღვიძოს და გამაფხიზდეს და აი ამ ტერმინებს მე რომ მოყვება ხოლმე დავირაზმოთ და რუსთაველზე და პიკით რუსთაველზე არ უნდა წახვიდეს ზუსტად და არსად არაფერი არ უნდა გააპროტოს, ყველა თავის თავში უნდა ჩაუბრმავდეს, ეს უნდა შეწყვიტოს გინება, ანუ უნდა შეწყვიტოს გინება, იმიტომ რომ გინების დროს ნაზევამ გინების დროს იხარჯება ენერგია და მთლიანად ეს პროტესტის გრძნობა კვდება ადამიანში და ეს ძალიან არასწორია. როდესაც შენ არ შეგინები და დაფიქრდები, ერთი მაგათი დედა, თავრობის დედა, ჩვენი რა ქვია რაიონის გამგებლის ისა, ეს აგინებენ, გულს იფხანენ და გზელდება ცხოვრება ჭაობში, გაიგე? და არ არის ეს სწორი. ეხლა იქ რაღაც კომენტარებში იყო თელავშიო გადათხრილიაო რაღაცა ისა, ეს ვეღაცროდი თუ არ ცხოვრობ თქვენმა, მიბრძანდი კაცო, გინარების მე რაიონი კაცო, გამოდი და რომ მოდის და გელაპარაკება, თავში ქვა ჩაარტყი დეპუტატს თუ და იმ ააფეთქეთ, ჯერ არ არის საჭირო რომ ააფეთქო ჯერ, მაგრამ ლაპარაკის დონ თუ საჭირო გახდება უნდა მთლიანი შენობა ააფეთქო, როგორ უნდა ააფეთქო შენ ის შენობა, იცი ის სიტყვაზე ვამბობ რა, რომ შენი ცოლი რო იყოს იმის ბუღალტერი, ხო აი შენი ცოლიანა უნდა ააფეთქო, თუნდაც ნათესავ აი მე ჩემ ნათესავის და იმას რამე არ დაუშავდეს, არა თუ შენ სისტემას უპირისპირდები მაშინ აციო ჰაერში ბოლომდე, თუ არ და მაშინ დაელაპარაკე, იგი ამათ რა უნდა ცი იმას ის არ ეწყინოს, უი ეს ჩემი ნათესავია, ბიჭო საქართველოა ყველა ყველას მეზობელია და ნათესავია და კლასელია და რაღაცა და იმის ხო და ეგრე არ გამოაძმო, უკეთეს ცხოვრება თუ გინდა მაშინ უნდა დაიკიდო ფეხებზე ვინ რას იფიქრებს და როგორ იფიქრებს რა, არის რაღაცა მკაცრი პოზიციები დასაცავი და უნდა დაიცვა რა, მორჩა და გათავდა, აგრეგრე სადგინა და აგრე იდეოლოგიის გამო სტალინმა თავისი შვილი გაწირა, ხო? იმიტომ რომ ესე იყო საჭირო, იმიტომ ვერ დაიჭერდა ბოლომდე სადავებს ხელში რა და ეგრეა რა, ხო? ჩვენ თან რო არის დეპუტატ, მე ჯარში ხო გავიარეთ სამადებლო ჯარი გაცვალე რა, კაცი შვილს, აი უბრალოდ დეპუტატი და მინისტრი შვილი კი არა, სამადებლო ჯარში ფულიანი ოჯახიდან ვერ ნახავ შენ, ადამიანს ვერ ნახავ რა. ვაფშე ყველა არის გაღატაკებული, გაჩაჩანაკებული ისეთი რაიონებიდან და ისეთი ადგილებიდან იყო ხალხი ჩამოსული, აი როგორც ველურები ზოგი ყველას არ ეხება რა, რაღაც პროცედურა, აი როგორც ველურები ისე ჭამდნენ რა, რომ სახში საჭმელი რო ეგეც საჭმელი იქ რო აჭმევდნენ, ნანახი რო არ ქონდათ რა, ახლა სიტყვა გამიგრძელდა.
ხოდა მოკი დამიმოდი სასასრული იარაღის ლიცენზირება ჯგუფზე არის, ჯგუფში არის, დაიდო რაღაც პოსტი და ახლა სკროლავდი და ამ მოგდო და მინდა რომ წაგიკითხოთ რა. კარგად არის აღწერილი, როგორ მოკი და ახიეს და წაართვეს სასასრული ზოგადად იარაღით, აი როგორ იტყვია ხოლმე იარაღი და წაართვესო თუ როგორ ქვია მოკი და ართვეს თუ როგორ ჩამოხსნეს რა იარაღისგან, განძარცვეს იარაღისგან ქართველი ადამიანი. ესეთ პოსტზე წავიკითხოთ. საქართველოში ანტიკური პერიოდიდან მე-19 საუკუნის დასაწყისამდე იარაღი იყო ქართველი ადამიანის კულტურული და განუყოფელი ნაწილი. მე-19 საუკუნის დასაწყისიდან რუსეთის ოკუპაციის პირველივე პერიოდში მოსახლეობიდან დაიწყეს მასიურად იარაღის ამოღება. მეიარაღეები კი ზოგი დახვრიტეს, ზოგი გადაასახლეს და ასე შემდეგ. თავად იარაღის ან ფარხმის ქონდა მკაცრი სასჯელი თიჯდებოდა. ასევე დაიწყეს სრული ინფორმაციების, ანუ პროპაგანდის გავრცელება, აი თურმე მთვრალმა ქართველმა სუფრაზე ხალხი დახოცა, აი ქუჩაში მთვრალმა ქართველმა იარაღით რამოდენიმე ადამიანი მოკლა. ასე დააჯერეს წლების განმავლობაში თავად ქართველი იმაში, რომ ჩვენს ხელში იარაღი საშიშია. შემდეგ უკვე ოკუპანტებმა ნება მისცეს ისიც შეზღუდულად, რომ გლულულიანი თოფები ქონოდათ და ისიც კაცრი რეგულაციით. ასე გრძელდებოდა 1993 წლამდე. 90-იანებში ლეგიტიმურად არჩეულ პრეზიდენტს რუსეთმა აჯანყება მოუწყო ბანდ ფორმირების სხვადასხვა გზებით. იარაღები მისცა, რომ პრეზიდენტს დაპირისპირებოდა და ქაოსი შეექმნათ საქართველოში. უბრალო მოქალაქე ამ დროს სრულიად განიარაღებული და დაუცველი იყო და ბევრი მძიმე დანაშაულები ხდებოდა და თავად მაშინდელი მილიციაც კი ხშირად დაუცველი იყო. ამიტომაც 1993 წელს შსს იძულებული იყო კანონი მიეღო მოკლელულიან ცეცხლსასროლ იარაღის მხოლოდ შეძენა შენახვის უფლებით. მხოლოდ შეძენა შენახვის უფლებით დაერთო ნება, რათა მოსახლეობა შეძლო საკუთარ ნება დაეცვა ბანდ ფორმირებისგან. შემდეგ ყველა მომდევნო მთავრობა იარაღის კანონმდებლობას სათავისოდ ცვლიდა. ანუ შექმნეს პრივილეგირებული ადამიანები, ესეც მათი წრიდან, ვისაც შეეძლებოდა ცხოვრების ბოლომდე ჰქონოდათ იარაღის ტარების უფლება თავდაცვისთვის. უბრალო მოქალაქეს კი გაუმკაცრეს იარაღის ქონა. ასე ხდება დღემდე. პირველი, ჯერ 2008 წელს ტრავმატული, ანუ რეზინის ტყვიანი იარაღი ა კატეგორიის იარაღად ჩაგვითვალეს, ანუ ცეცხლსასროლ იარაღად და მხოლოდ შეძენის უფლებით იყიდებოდა. მეორე, აი ეხლა ამათმა ჯერ დანისტარება აკრძალეს. უი ხო აღარც მახსოვს, ხო დანისტარება აკრძალეს, წარმოგიდგენიათ? ხო და მით უმეტეს, ანუ დანისტარება, აი ეს მართლაც აკრძალი არის იმ კუთხით, რომ ანუ უნდა იყოს აი ეს თინეიჯერებსა და პატარა 20 წლამდე ასაკში განსაკუთრებით უნდა იყოს ეს ისა რა ქვია გამკაცრებული, აი ვისთანაც მართლაც შეხაობა მიდის და აი არასწორად იყენებენ, მაგათთან მართლა უნდა აკრძალული უნდა იყოს. მაგრამ ნუ ცოტა დასრულდა 25 წლის ზემოთ და რაღაცა სიტუაციებში ესე პლუს ხელსაწყოებად იყენებენ ან რაღაც სალაშქრო იმაზე აღავლაპარებ, სალაშქროდ ვერ წაგიღი ადამიანს, ხო? მაგრამ მოკლედ, ხო? სად ვიყავი? ეხლა ამათმა ჯერ დანისტარება აკრძალეს, შემდეგ პნევმატური და სასიგნალო იარაღიც აკრძალეს და იარაღად ჩაგვითვალეს შემდეგ ტირის თოფის რეგისტრაცია მოგვთხოვეს, რადგან ეს თურმე იარაღიაო, წარმოგიდგენიათ ტირზეც კი. ეს აკრძალები მხოლოდ უბრალო კანონმორჩილ მოქალაქეს ეხება და არა პრივილეგირებულ და ბოროტმოტმაგუებ ადამიანებს. ანუ ყველა მთავრობა, რომელიც ხელისუფლებაში მოდის, ჯერ თვალზე ცრემლებით ხვეწდა მუდარით, არიქ ამირჩიეთ წეღარაზეც ლაპარაკობთ, ეს პოსტი წაკითხულიც არ ქონდა. არიქ ამირჩიეთ და მე ვიზრუნებ თქვენზეო და ხარვეზებს გამოასწოროთ და შემდეგ გვართმევს იმ ერთს ყველაზე ღირებულ სიცოცხლის და საკუთრების დაცვის უფლებას. თან თავადაც ვერ ახდენს კანონ მორჩილი მოსახლეობის დაცვას. თან არც აძლევს ამის უფლებას, იმის უფლებას, რომ მომატებული საფრთხის დროს იარაღით თავი დაიცვა. მთავრობა გეუბნება დღევანდელი კანონით თუ საფრთხე დაგემუქრება ქუჩაში, სახლში მიდი და პოლიცია გამოიძახე და 1-15 წუთში მათ იქნებაო და თუ მოკლავენ ან გაგძარცვავენო ან დაგჭირდება, მერე ჩვენ მას დავიჭერთო და გავასამართლებთო. ანუ ხვდებით, ეხა ტრისთვის მაგრამ მერე რა მოხდება, რამდენი მნიშვნელობა აქვს, ხო?
ამ დროს კი მსხვერპლისთვის არაფერი იცვლება, თუ გაუმართლა სამთავროში მოხდება და მე რეიკაც ფულს გადაიხდის და თუ არ გაუმართლა სამხარეო ეროვნულ ექსპერტიზის ბიუროში, შემდეგ სახში მერე მიწაში და სულ ეს არის. აი ავიღოთ ერთი მაგალითი, თქვენი აზრით იმ ქვეყნებს რატომ არ ესხმიან თავს, სადაც ატომური ბომბია, იმიტომ რომ იმიტომ ხომ არა რომ გასროლის ეშინიათ, ასევეა თუ ადამიანი შეიარაღებული, თუ ადამიანი შეიარაღებულია, მასზე თავდასხმა დიდი რისკია ბოროტმოქმედისთვის. უიარაღო ადამიანი კი არანაირ რისკს არ შეიცავს ბოროტმოქმედისთვის. თავდაცვა ეს ჩვენი ფუნდამენტური უფლება, ასევე უნდა დავიბრუნოთ ის, რაც რუსებმა 19 საუკუნის დასაწყისში შემდეგ წაგვართვეს და ცოტა გამართულად დარწერია და მიჭირს საკითხვა. დასაწყისის შემდეგ წაგვართვეს და ეს არის იარაღის ქონის კულტურაო რა. ხო და მაგ რა თქმა უნდა ამას ყველაფერს უნდა ახერ როგორ არის იარაღის ტარებას, ეხლა მე ჩემ პირად მოსაზრებას ვიტყვი რომ უნდა ახლდეს. ეს იყო პოსტი რა ერთ-ერთი ადამიანის. მე აი აქაც ხედავთ რომ მე ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა იარაღები, ასე პისტოლეტებით მაქვს ფოტოები გადაღებული ბავშვობიდან და აი აქაც აქ ერთი პროფილის ფოტო მქონდა აქაც TikTok-ზე სულ იარაღი თვარ ხელში რა. იმიტომ რომ ძალიან მომწონს ეს მამაკაცურია და მამაკაცის ნაწილია რა. ეს ბევრამესთან არის დაკავშირებული. ძალიან ბევრამესთან, ეს არ არის უბრალოდ სროლა, უბრალოდ სპორტი არ არის, ეს არის ადამიანის და მამაკაცის ნაწილი რა, განსაკუთრებით კავკასიელების ნაწილია, ჩვენ კავკასიური ერების რა, ზოგადად არ ამარტო ქართველის, ხო? ხო და რისი თქმა მინდოდა. ხო, ანუ უნდა ოღონდ ეს აქ უბრალოდ ამოგელიჟილი კონტექსტით, ხა ჩემი აზრი ეგ არის, რომ არ უნდა იყოს რა, უბრალოდ მოდი ყველაზე არაღი ესე მივახუტოთ. არა. უნდა გადიოდეს, ანუ უნდა სავალდებულო ჯარი, ო, ნორმალურ სავალდებულო ჯარზეა საუბარი. უნდა იყოს სავალდებულო ჯარი ნორმალური. იქ უნდა გაიაროს ადამიანმა ეს ყველაფერი. უნდა იყოს რამდენიმე ტიპის, ანუ არ უნდა იყოს ცეცხლსასროლი იარაღის ტარება, უნდა ჩვეულებრივ შეიძლებოდეს უბრალოდ უნდა იყოს რაღაცა ტიპის კურსები, 2-3 წელიწადში ერთხელ კიდე პლუს გადამზადებები აუცილებელი უნდა იყოს, ერთკვირიანი, ათდღიანი ან რაღაცა ან სწავლებების როლებში, იმაში, ამაში, ანუ რომ სულ ფლობდეს ადამიანი ამას იარაღის გაწმენდა და 1000 რამ. ჩვენ ახლა სავალდებულოში რო ვიყავით, ეს კალაშნიკოვები რაც ქონდა დარეგებული და რაღაცა, ერთი თვე იყო მე მგონი, ესეთი დავალება მოგვეცა ბატალიონის უფროსისგან, რომ ბრძანება ქონდა ესე, ნუ სწავლებასში გადიოდა ეგეც, ნუ სროლების და რაღაცა გადაადგილების და იმის გარდა ვამბობ რა. უბრალოდ როდესაც ვიყავით ბაზაზე, ესეთი ბრძანება იყო ჩვენზე მოცემული, რომ მოგეთ ეს იარაღი უნდა ქონოდა 24, აი 24 საათის განმავლობაში თან. რა თქონდა კი ჭიში ტყვეები და რაღაც არელაგა, მაგრამ ეს იყო გათვალისწინებული იმისთვის, რომ მიჩვეულიყო ჯარისკაცი, რომ იარაღი თან ქონდეს და იარაღთან მოპყრობა და მოვლა, რომ იარაღი არ მოგპარონ რა. და თუ სერჟანტებზე იყო სპეციალურად დავალებული, ეს განცხადებულად, რომ სერჟანტები მოგპარავენ იარაღს. თუ შეძლებს რომ სერჟანტი თუ შეძლებს რომ მოგპაროს იარაღი და ანუ სადმე დაგრჩა მიატოვე, აი დაჟე ტუალეტშიც კი ძილის დროსაც უნდა ქონდა ამოდებული ესე გადაკვანძული ხელზე და რაღაცები, ანუ ეს ამით ადა და თვითო ვატარებთ ესე ტუალეტშიც ყველგან, აბანოში ყველგან დაქონდა ესე დავატრებდით ამ კალაშნიკოვს, და ანუ ამით ჩვენ მივეჩვიოთ იმას, რომ შენ იარაღი უკვე შენი როგორც ჯარისკაცის განუკუთვნელი ნაწილია და ეს არის შენი თავდაცვის ნივთი, რომელიც ანუ არ უნდა მიაგდო სადღაც თორე სადღაც დატოვებ იმას, რა ქვია, აი შუთერი გეიმინგი როა, აი სროლების თამაში, აი სროლების თამაში როდესაც იწება ხოლმე და სადაც იარაღი გასაღები და იარაღამდე სანამ მიაღწევ როკ კლამენ, აი ხო გვითამაში ეს ყველას და როგორი დაუცველობის შეგრძნება არის, ხო? იარაღი აი ათნაბით შეונה მიხვიდე, აიღო და ახალი ჩართულია თამაში და აი ვიღაცა უფრო მალე შევიდა, აიღო და მოკლა. აი ეგეთი მომენტია, რომ იარაღის garaშე დარჩენილი შეხარ განწირული სასიკვდილო და აი ამას ნიშნავს ეს სწავლება რა, რომ ჩვენ ერთი თვე თან დაგქონდა ეს იარაღი რა და ნუ იყალი შემთხვევები ერთი ორს მოპარეს სერჟანტებმა და ან დარჩათ და თავი რატო არ დარჩა და რაღაც სარჯელები, აჯიმანიები, რაღაც ისინი ეგეთი არის ისინი რა, მოკლედ რაღაცა ლამაზი ფორმის სარჯელები იყო. ხო და ამიტომ ეს უბრალოდ მიცი არა, ფუნდამენტურად შესაძლებელია ეს კანონები და აი აქ კიდევ ერთხელ ჩანს, რომ თვითონ არა თუ უბრალოდ თვითონ რუსეთის ოკუპაცია აი ამ კუთხითაც ესეც ჩანს და თვითონ არ მარტო უბრალოდ რუსეთის, არამედ მთლიანი სოფლიო სისტემის
ოკუპაცია, ანუ სოფლიო სისტემა ქართულ ხალხს უკეთებს ოკუპაციას ყველანაირად. ყრიან, ესე იგი, სახლები და ყრიან, აი პირდაპირ ახლა იყო რაღაც კიდე სიუჟეტები. ეს ბანკები ხო, ეროვნული ბანკიც და ისიც სოფლიო სავალუტო ფონდებს და რეალურად როკშილდების არის ეს ყველაფერი რა. იმ დროს ტურზე მქონდა საუბარი და რაღაც მაგაზიც რა და ხალხს გონია რომ ეროვნული ბანკი არის ისა დამოუკიდებელი. რას ლაპარაკობთ ხო? როკშილდებისა და მსოფლიო მილიარდელების არის კორპორაციების არის ეს ბანკები და მსოფლიო სავალუტო ფონდების და მაგათ დაქვემდებარებაშია ჩვენი სავალუტო ეს ის და ესენ მე პროცენტებში აძლევენ ამ ბანკებს ის ბანკებიც ვიღაცა შეიხების არის და რაღაცა და რეალურად ანუ ეს სისტემა ყრის სახლებიდან ყრიან რა ანუ სახ თავი საკუთარ სახლებიდან ყრიან იარაღს არაძლევენ იარაღი არა გაქ სახლიდან გაგდებენ იმიტომ რომ გაჭირობა ნუ ხა იქ არის ზოგი ყველა ხარჯავს ფულს ეგეც გასაგებია მაგრამ ძირთად რა რომ გაჭირების გამო მოგიწევ ბანკის აღება ვალის აღება ის გაჭირობა უკაცრავა და მე გავაჩინე ჩაკლეს სოფლის მეურნეობა ყველაფერი მოკლე და ან უნდა მიხვდეს ხახი ამ ყველაფერს ანუ ჩვენ ვარ ისეთი შემოტევების ეპოქაში რომ იცი რა მე მაშინ არ ვერევი რა ქვია პოლიტიკაში არ ვერევი, პოლიტიკაში არ ვერევი ტერმინი რა არის, იცით, რას ნიშნავს, რომ მეზარება ამ ყველაფრის გააზრება. აი ამას ნიშნავს, თორემ იმან თქვა, მოიცა ვიღაცა ამბობდა, ვიღაცა რაღაც გამოსულში. და პოლიტიკაში ჩარევაო ეს ამ ხალხს გონიაო ისო რა იგულისხმება ისო რა რაღაც ნიუსების დონეზე რომ განიხილავენ, თორემ პოლიტიკაში ჩარევა იმდენად რთული რამეაო და პოლიტიკოსობა იმდენად რთული რამეა, ნამდვილ პოლიტიკოსი დღესაც არ უყვებს ბევრიო რა ერთეულებიო რა და ანუ ამაში ეს იგულისხმება პოლიტიკაში ჩარევაში აი ზოგმა ერთ ახსზე მოუსმინა რაღაცა ინფორმაციას მეორე ახსზე და ეს სხვადასხვა ინფორმაციები და ერთმანეთს ეჩხუბებიან და ეკამათებიან ხო და ეს არ არის პოლიტიკაში ჩარევა და პოლიტიკის გააზრება ეს არ არის პოლიტიკის გააზრება არის ზუსტად ეს რაც ახლა ჩამოვთვალე რაც ახლა მოვყევი რომ შენ გაძლევად ანუ სიცოცხლის უფლებას გართმევს ვიღაცა ეხლა ეს მთავრობის წევრია, სოფლის სისტემა, ნიშნობა არ აქვს, ეს ხო ადამიანები არიან, მაგრამ სინამდვილეში ეს არის დემონური, სატანისტური სისტემა, რომელიც ბოლომდე აღჭურს ადამიანს. ახლა რელიგიურად და სულიერად დაღუპვაზე აღარ ავლაპარაკო. მე სოციალურად რას უშვებ და სულიერად რაღაც უზავს, ხო? და ეს შემდეგ მოკლედ ამ უცებ ექსპრომტად ჩავწერე ეს ვიდეო რა. ხო და მოკლედ ადამიანები დღესდღეობით არიან დაუცველები და მეც უკვე რამდენჯერმე ნამდვილად აი ბაზარში და ქუჩაში და ისეთ ადგილებში ვიღაცები გამომლაპარაკებიან, ზოგი ჯიბგირები არიან, ზოგი რაღაცები და ნიტო სიტუაციებია უკვე რა, სადაც როგორი რამეა, იცით რომ აი თვითონ დანაც ძალიან ცუდი რამეა რა, აი დან არის ძალიან ცუდი რამე, ჩხუბში ხო უცებ რაღაცა შეიძლება აგიხიფიშდეს ვიღაცა ისე დაგარტყას დანა და გაგაგოროს ვერ წარმოიდგინე. ამიტომ აუცილებლად უნდა ედოს. არ ხო და ნახე რა თვითონ ეგეც, ანუ თვითონ ამ იარაღების აკრძალვა რეალურად ორმაგა დავიწროებს მოქალაქეს. ერთი მხრივ რო ანუ აი რაც ახლა პოსტში წავიკითხეთ რო ანუ ერთი მხრივ ის რომ ესე იგი კანონი არ გადა ანუ მხოლოდ პრივილეგირებულ ადამიანებს აქვთ იარაღი და შენ არ გაქვს. ნახე ერთი მხარე ამათ აქვს და შენ არ გაქვს, მეორე მხარე შენ ხარ და არსებობს მესამე მხარე რომელსაც ეს მოქალაქეთ ფეხებზე კიდია, ეს პრივილეგირებული ადამიანის ფეხებზე კიდია. აი აფსაიდშია და მანა იმან გარისკა აიღო და ჩაიდო ჯიბეში დადა რა. ხო, ხო და რაღაცას ის იყო რა ქვია. ხო, აი იმას თავი გავიგე. ნორის თქმამდე და ხო, ხო და მოგეთ რა. აი ხა ჯოხის ტრიალს რო ვაკეთებ ვიდეოს და ეგეც არის საბრძოლო ხელოვნების ნაწილია და უნდა ბავშვებმა ისწავლონ და ასე შემდეგ. იმ ჯოხზე ხო, გაჭირობის დროს იმ ჯოხზე წამოაცნობ შუბს თავზე, რკინისგან გამოჭედავ, შუბს წამოაცნობ და რა შეიძლება რაღაცაში არეულობა იყოს და გამოგადგეს ადამიანს რა და შუბს ისედაც მოიქნეო რომ ამბობს ადამიანი, ეგრე მარტივად არ არის. იმ ჯოხის ტრიალით ხო, ის შენ წონას გრძნობამ იმას ლავირება, დატრიალება, აი ეს ილეთები ძალიან აუცილებელია რა და სხვადასხვა სხვა იარაღებზეც გამოგადგება. ეხლა იქნა გამომდინარე რომ TikTok-ზე რომ ვიბლოკავს ამ დანებს, TikTok-ზე ვეღარაფერს ვერ ვიღებ და რადგან YouTube-ზეც გადმოვედი ძირითადად უკვე და YouTube-ი ამ იარაღებს და იმას არ ბლოკავს კიდევ კაი ხო? ამიტომ დანების სროლაზე და
ჯოხში ტრიალზე და შუბებზე რაღაცები რაც არის ყველაფერი დაიხვეწება მე დრო და დრო და რა ამდენ წელი რა უნდა ვაკეთოთ ხო დანების როლად არჭობა თოფის ასროლეზე წასო ყველაფერი მექნება ვიდეოებში განვითარდება გამომწერი მომემატება და მე ეს ყველაფერი იქნება და ანუ ამ თვალი მიეჩვიოს რა ხალხის თვალი ახალგაზრდების თვალი ხო და ეს იარაღი კაცო ქუჩაში ხიპიში და რაღაცებში ფეხბურთის თამაშის დროს ბავშვები ერთმანეთს წაიკიკლავებიან იმ კი ამ ამოიღო და ერთმანეთს კი უნდა ესროლონ ამიტომ უნდა იყოს გაჯანსაღებული იდეოლოგია ზუსტად რომ იარაღი შენ გჭირდება თავდაცვისთვის რომ ვიღაცა გავიწროებს და ეს ვიღაცა ვინც არ უნდა იყოს თავი დაიცვა გინდა ძაღლი იყოს გინდა მთავრობა იყოს და გინდა რა ვიცი რაღაცა გამვლელი იყოს ხო ამის გამო უნდა დაიცვა თავი და არა ტყუილაზე ერთმანეთი ხოცონ რა ეხლა ჩვენ სუმაგა სულ ამბობ ხოლმე ახალგაზრდობა ჩვენ ახლა ჩვენ თინეიჯერობის დროს სოფლებში რომ ვისვენებდით დანის გამოყენება ეგეთი ცნება არ არსებობდა წარმოგიდგენთ აი ვიმეს დანა ამოიღო და ერთმანეთისთვის დაერტყა ახლა ამ ეს აშკარად ამ ინტერნეტმა მართლა იმოქმედა პლუს ბევრმა კიდე რაღაცა იდეოლოგიებმა რომ ეს დანის ხმარება ძალიან გამარტივდა ახალგაზრდებში რომ დანები დანის მოქმედება და ადამიანის მოკლა რომ არაფერი აღარ არის აქ უკვე რაღაცა ფსიქოლოგიური ანუ ადამიანის სულიერი დამახინჯების ეტაპებზე ვარ გადასული, იმიტომ რომ ადრე ესე იგი ტალპა-ტალპაზე აი სოფელში გუჩხუბები მიდიოდა ხოლმე, იცი? აი ფეხბურთი ჩხუბი რაღაცა ვიღაცას გოგო მოეწოდა. მთელი სოფელი მამ ბიჭები წავიდნენ და ვინც იყო რა აი ბირჟაზე წავიდნენ და მეორე სოფლის ბიჭებს ბირჟაზე ჩხუბავდნენ, კაცო. მაგრამ ეს იყო მამაკაცური ენერგიის დახარჯვა და ანუ ბოროტები, აი რაღაცა მამაკაცური იმის გამოხატვა, აი ბოროტებით ბოროტებ არც ჩხუბის წინ არ ქონდათ ამათ და არც მერე რა. არ ქონიათ ხოლმე ეგეთ რა, იმიტომ რომ უჩხუბია ხალხს რაღაცა, ან გიჩხუბია რაღაც გაგკეთებია, მაგრამ აი დანის გამოყენებას აი ესეთ რამე, ანუ გონებაში აზრადაც არ მოვიდოდათ, იმიტომ რომ ანუ ეგეთი რაიმე ფანტაზიაში ახალგაზრდებს არ გვედო, არ ედოთ მაშინ რა, იმიტომ რომ ნუ ძალიან შუათი შემთხვევები იყო, მაგრამ მე ქალაქში თითქმის სულიყო, მე მომახულო ყურადღებას რაიონებში, იმიტომ რომ ბევრად ანუ სოფლებში ბევრად მაშინ განსაკუთრებით ბევრად გულწრფელობა და ადამიანურობა იყო რა და აი მეგობრული დამოკიდებულება იყო ერთმანეთის მიმართ და არ ამის ეგეთი აზრა თავში არ მოვიდოდა და რა ჩხუბის დროს დანა რატო უნდა დაერტო მუშტი ქონდა და ყველა ხო ყველა ვარჯიშობდა ძირითადად ძიუდო და ისა ტაიკო ისე უბრალოდ ტაიკვანდო ხო კიკბოქსინგი და ძიუდო ძირითადად აი ამებზე ვარჯიშობდნენ ბიჭები და პირიქით მუშტი უჭრიდათ რაღაც და უხაროდათ ამ ენერგიების გამოყენება და დაშეშობდნენ ერთმანეთს და მეორე მესამე დღეზე დინაზე ერთად ბანაობდნენ ერთად кейფობდნენ რიგდებოდნენ და ეს იყო აი ადამიანური სულთა ადამიანური პროცესი გაიგე და ხო და რას ვამბობთ რომ აი მათ თუნდაც აი თინეიჯერები არა მათი მამების ხელში რო ყოფილიყო ლეგალურად იარაღი ნახე რას ვამბობ აი ეს გულწრფელობა რო იყო ერთმანეთში მათი მამების ხელში რო ყოფილიყო ლეგალურად იარაღი აი უფლება რო ქონდა სახლებს ხო ამ იარაღის გამოტანის საჭიროება მაინც არ გახდებოდა. აი ამას ვამბობ, იმიტომ რომ ეს არ არის ადამიანის სიცოცხლისათვის საფრთხის შემცველი აქტი, რომ აი ბიჭები რაღაცას ერთმანეთში ჩხუბობენ. აქ რაღაც ძალიან მარაზმებზე არ ვლაპარაკობთ. აი მამაკაცური ბიჭური ჩხუბზეა რა, რა სულ ხდება ეგ, ხო? და ამის გამო ხარ არ გამოიტანდა ერთმანეთს არ დახოცავდნენ ერთმანეთის მშობლები და ომები არ ატყდებოდა, გესმით? ანუ იარაღები, აი ისედაც ახლა სოფლებში სანადირო თოფები და რაღაც სული იყო, კაცო და არის კიდევაც, ხო? და არავის არ გამოუტანია მაგ დროს და ერთმანეთისთვის არ უსვრია ახლა. რაღაცა შემთხვევები სულ იყო, მაგრამ მე მომ ფესეთი ჩხუბის დროს და რაღაც, ხო? ასე რომ ეს არის ზოგადად დაკნინება ქართული გენის, რომ ესეთი აზრი და ფრაზა რომ ქართული კაცის ხელში იარაღის ჭერა არ შეიძლება, რომ ესე იგი როგორ ამეც რომ ესე იგი ჩვენ ვართ არაატეს გამოდის რას გეუბნებიან, ეს არის ცილის წამება და იარაღის გარტყავს ვიღაცა, ეს ნაწილობრივ რა თქმა უნდა არის რუსული პროპაგანდაც და ნაწილობრივ კიდე რაღაც რა ვიცი გარეშე ინტერესები, აი საქართველოს გარეშე ინტერესებია, ინტერესებიდან გამომდინარე, რომ ეს იარაღის გარტყავს გეუბნება, რომ ესე იგი შენ ხარ არაადეკვატური, ბიჭო, აი ასეთი ისტორიის მქონე ხალხ ჩვენ გეუბნები, რომ შენ ხარ არაადეკვატური, შენ არ ხარ ნორმალური, შენ ფსიქოლოგიურად გაუწონასწორებელი ხარ და შეიძლება იარაღი ამოიღო და ორჭიქა რომ დალიო ზედზე ვიღაცები დახოცო და აი ბოდიშაი ბოტი ვარ მე თუ რაღაცა გაუმართავი პროგრამა ვარ თუ რას ვქვია ხა რასისულელია გუშინაც დავლია და იარაღი სროლა და ის ერთმა რაშუაში ერთმანეთთან თითქოს აი ხა ეს არის შექმნილი ილუზია რომ ქართული ხალხი იდიოტი და დეგენერატებს რა გამოლებს კაცო კარგი და ცუდი ყველგან არის საზოგადოებაში მაგრამ
არ არის ეს სწორი მოკლედ რომ იარაღი არის რეალურად ნახე იარაღი არის შენახული პოლიციის და ჯარის განყოფილებებში და მორჩას რომ სხვაგან არ არის სანდირო თოფება და ტრანს დარეგისტრირებული და ანუ ქუჩაში ტარების უფლება არ არის რომ გადაადგინე და ციხეა თუ რაღაცა რა წარმოიდგინე და ვიღაცა ვინც ფეხებს დაიკიდებს და ანუ შეუძლია ფეხებს დაიკიდოს ქუჩაში შეკვდეს მოკლას ეს იარაღი წყალში გადააგდოს თვითონ ვაფშე არ გამოჩნდეს არ იყოს რეგისტრირებული ეს იარაღი კამერაში არც არ დაფიქსირდა კოლერს ვეპოულობენ და ყველა ბედნიერია და შემკვდარი ხარ რა აი ეგეთი თემა არის რა ანუ არასწორია არამართებულია რაღაცა უნდა იყოს რეგულაციები რომ სწავლებები რომ ჯანსაღად ანუ ნახე რა სხვა იარაღის ტარებას უჭირდება ესე იგი სწორი აზროვნება, ანუ სწორი მიდგომა, გაწმენდა რო იცის, რო ლაიცი, ის ტყუიაკაც უფული რო ისე, ყველაფერი ჩახედული რო ხარ და ესე უბრალოდ სადაც რა ქვია, იმან რა ქვია, არალეგალურად იყიდებ ცხოვრებაში იარაღი არ ჭირდება და ქუჩაში პირდაპირ ესე, იგი რა ქვია მაგას, საქმეების გასარჩევად პირდაპირ იარაღით მიდიხარ, ეგ სხვა რამეა და როდესაც შენ ეს ყველაფერი იარაღი ბავშვობიდან გაქვს და ქართველებს რო იარაღი არ ქონოდა და აქამდე ვინ მოვიდა და ვინ მიაღწევდა ეს გვირილებით ხელში ვინ გააკავებდა მტერს ხო? ამიტომ და მეფის ჯარს ოქონოდა მარტო იარაღი ხო? მეფე პირიქით გამოდიოდა, ანუ ოფიციალური ისტორიით როგორც არის, გამოდიოდა მეფე და ხალხს მოუხმობდა, ომი იწყებოდა, აი რა ქვია, იარაღით მეფე კი არ ამარაგებდა. ის იარაღი ქონდა ხალხს სახლში და აი სტატიაში ზუსტად ეგ იყო რომ თათელი თაობები მოკლეს, ესე იგი დახრუტეს, გაანადგურეს, ანუ რუსებმა ზოგი წაიყვანეს, არის მაგაზეთ სიუჟეტები, მე მგონი, მოგეთ ეს რკინის მჭედლები ვინც იყვნენ, მოგეთ ქართული ამ რკინის მეტალის წარმოების ეს ცოდნები გაანადგურეს და აქა-იქ არის კიდე რაღაცები მაინც შემორჩენილი და ანუ ყველანაირად აი შეავიწროვეს რომ ქართულ კაცს არ ეწარმოებინა და მეტალისგან, იმიტომ რომ ძალიან მარტო ვიდეოებს ხო ხედავ, ძალიან მარტო ჩიგილა რაღაცა არმატურა გადაჭრა და კიდე დანაგა, ხო, დანა ხანჯალი რაღაცა გააკეთო, ხო? ხა ნუ იარ იმას ვერ გააკეთებ. იმას უკვე დანადგარები ჭირდება სასრული არაღს, მაგრამ ნუ ცივი არაღი როგორც უძახენ რომ ცივი არაღს, ამას გააკეთებენ, დანას და იმას გააკეთებ, რა და რომ ანუ მოკლედ მეტალის წარმოება და ჭედვა რომ არ იცოდეს ადამიანმა ეს ძველი მეთოდები, ამიტომ ეს ხალხი მოაშორეს, ეს ხელოსნები და ეს ვინც იყვნენ ძველი მცოდნეები, ზოგი დახრუტეს, ზოგი გადაასახლეს, აი სტატიაში როგორც იყო, ზოგი კიდე თავისთან წაიყვანეს და გამოიყვანეს სათავისოდ. მოგეთ ჩვენ ვართ ბრძოლაში და თან გეუბნებიან რომ ამ ბრძოლაში გეუბნებიან რომ შენ იარაღი არ უნდა გეჭიროს ხელში რა. მოგეთ ეს არის რა.